ეთერში და ახლა დროა გადავიდეთ მუსიკაზეც და რაც უნდა მოუსმინოთ წელს ზაფხულში თუ არა ბრიტანულ ჯანკს ბლექსი არენაზებს. სტარინ ჯორჯიას ფარგლებში მუსიკალური მოგზაურობა გრძელდება. საქართველოს უკვე უმასპინძლა ბრუნო მარსი, იმეჯინ დრეგონს, სკორპიონს, თუმცა ეს ყველაფერი არ არის და ზაფხულის ცხელ სეზონზე შეკვეთილში ბლექსი არენაზე კიდევ არაერთი მუსიკალური სიურპრიზი გელოდებათ და ამ ყველაფერზე უფრო მეტს ახლა ციცი იაშვილი ბლექსი არენას პროექტ მენეჯერი და ტატო ხარჩილავა ბლექსი არენას დირექტორი გვეთყვიან შუადღეს. მადლობა თქვენი ჩვენთან სტუმრობა ყოველთვის რაღაცა კარგს მოა ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი ასეთი დახვედრისთვის და შეფასებისთვის. ჩავლილ კონცერტებზე არ შეიძლება არ თქვათ, რომ აღრთოვანებული იყო ყველა, ვინც კი დაესწრო გამოუყოფთი სკორპიონს, რა დაუვიწყარი შთაბეჭდილება მიყვარს. ძალიან გვიხარია, ძალიან გვიხარია ამის მოსმენა და სწორად აღნიშნეთ, რომ ნახევარი სეზონი უკვე სტარინგ ჯორჯის და ბლექსი არენის უკვე ჩავლილი არის და მათ შორის იყო ზუსტად ეს სკორპიონსის და ვან დეპაბლიკის კონცერტი და ორი სიტყვით რომ მიმოვიხილოთ, ალბათ ეს კონცერტი იყო ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი, რაც კი გაგუკეთები ამ წლების განმავლობაში, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ბენდი თავის 60-წლიანი ისტორიის გარდა ისეთი ვიზუალებით და ისეთი როგორც ტექნიკური აღჭურვილობით იყო მოწოდებული, რომ აი ჩვენს კი გაგვაოცა და ალბათ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ეს ბენდი ამდენი ხანია ინარჩუნებს ამ თამასას და 60 წელი აქტიურად მოღვაწეობს და რაც მთავარია ჩვენთვის, რაც სასიხარულო იყო და ცის დამეთანხმება ამაში, ამ კონცერტმა გაერთიანა ყველა თაობა, ყველა ცოცხალი თაობა საქართველოს მცხოვრები და არა მარტო იქნა გამომდინარე, რომ ლამის ბაბუა და შვილიშვილები ერთად იყვნენ კონცერტზე მოსულები. ჩვენ ხელებს მშობლები ყავდათ წამოყვანილი კონცერტზე და ერთიანად უყურებდნენ ამ კონცერტს და მოკლედ როგორ გითხრათ, ერთი არის კონცერტის კარგი ხარისხი, ასე ვთქვათ, იყო მოწოდებული და მეორე არის ალბათ ის ემოციები, რომელიც არ დამთავრდა კონცერტის შემდეგ. მეც დავამატებდი ორ სიტყვას, იმიტომ რომ როგორც ღონისძიების ორგანიზატორისთვის კარგი ღონისძიება ჩვენთვის არ ნიშნავს კარგ პერფორმანს არტისტის მხრიდან, ნიშნავს ადამიანების ჩართულობას და მთლიანად იმ ატმოსფეროს, რაც იქნება და სკორპიონსი ზუსტად ის შოუ იყო, რომელიც ორივეს ალბათ ცელი ცხოვრება გვემახსოვრება. პირველივე წამიდან ეს ხადი იყო პრინციპში, იმიტომ რომ 10000 ბილეთი 2 საათში გავყიდეთ და ამით კიდევ უფრო გავაუმჯობესეთ ჩვენივე რეკორდი, რომელიც 7 საათში Imagine Dragons გულისხმობდა, მაგრამ ეს იყო სხვა ტიპის ღონისძიება, იმიტომ რომ კარის გაღებიდან ჩანდა მამები, შვილები, ბაბუები, შვილიშვილები, სკორპიონსის ერთნაირი მაისურებით, ერთნაირი კეპებით და უკვე ჩანდა სხვანაირი განწყობა და სხვანაირი მოლოდინი ღონისძიების მიმართ. პირველივე წამიდან, პირველივე აკორდიდან ის მომნუსხველი ენერგია, რაც ატრიალდა დარბაზში, მართლა არა მარტო ჩვენ ყველა იქ მყოფ ადამიანს დიდი ხნის განმავლობაში ემახსოვრება და ზუსტად ეს არის ის მომენტები, როდესაც ფიქრობ, რომ ყველაზე სწორ საქმიანობას ეწევი და ყველაზე საჭირო საქმეს აკეთებ, იმიტომ რომ როდესაც ხედავ დარბაზში ამდენ ბედნიერ სახეს და ამდენ გულწრფელ ემოციას, ხვდები, რომ ნამდვილად საჭირო საქმეს ვაკეთებ და ნამდვილად საჭირო საქმეს აკეთებ ბლექსი არენა. და საქართველოს დროშა რაც თავარია სკორპიონის ხელში, რომ ახალი ემოციური მომენტი იყო. ყველაფერი წინ არის, ხო? ნახევარი სეზონი ჩავლილი, კიდევ ერთ ნახევარი დაგვრჩა. წელს ზაფხულში ველოდებით ჯანგლს. ხო, ჯანგს ველოდებით, მაგრამ ჯანგლამდე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ზეგ უკვე იხსნება სოციალური სივრცეთან მეოთხე სეზონი უკვე სოციალური სივრცის. ეს არის ბლექსი არენას ეკოსისტემის ერთ-ერთი ყველაზე განუყოფელი და გამორჩეული პროექტი, შეგვიძლია ასე ვთქვათ, რომელიც ბლექსი არენას გუნდის მიერ არის აშენებული, გაკეთებული და ასე შემდეგ და რომელიც ყოველწლიურად მართლაც რომ ესეთი განსაკუთრებული როგორც ვიზუალური ესთეტიკით, ასევე მუსიკალური ვერ მოუხდის, უ მაინტერესებს. ძალიან ძალიან ბევრი მიზეზია გადაწყვეტილების მისაღებად. იმიტომ რომ ბლექსერნის გუნდის მიზანიც ის არის, რომ შეკვეთილში დასვენება სასიამოვნოსთან ერთად სასარგებლოდ გახადოს და სოციალური სივრცე მუსიკალური ღონისძიების გარდა სხვადასხვა შემეცნები და გამოჯანსაღებელ პროგრამას თავაზობს თავის მომხმარებელს და 1 აგვისტოდან მართლა არაერთ საინტერესო რაღაც ის მასპინძელი გავხდებით. წელს პირველი პრეცედენტი გვექნება, როდესაც სპეციალური სტუმარი გვეყოლება ტულუმიდან იოგა მიმართულებით, სუნთქვის ვარჯიშები, ტაი ჩი, ეს ინფორმაციას ერთად თავმოყრილია, ხო, სოციალური სივრცეში რა დახვდება? სოციალური სივრცის სოციალურ არხებში ამ შესახებ უკვე დევს ინფორმაცია და ეტაპობრივად კიდევ დაემატება. შესაბამისად, ვინც დაინტერესებულია, შეუძლია რომ თვალი ადევნოს. ამის გარდა დავამატოთ, რომ
სივრცის ღონისძიებები დაიწყება 10 აგვისტოდან, 10 აგვისტოს დაიწყებთ ჩვენი ბენდით, სოციალურ სივრცეს თავისი სათქმელი მუსიკაშიც დაკონვერტირებული აქვს, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ჩვენი ალბომით, ჩვენი ბიჭების დახმარებით, მოდი მუსიკოსები თქვათ, ჯორჯ კეი, გიგი გეგელაშვილი და შალვა იაშვილი, რომლებმაც იმუშავეს ამ პროექტზე და ეს პროექტი 2 წლის წინ შეიქმნა, წელს ვაბრუნებს და პირველი ასე ვთქვათ, მთავარი სათქმელი მუსიკალურად ჩვენი ბენდის მიერ იქნება გაჟღერებული. მოკლედ შეგვიძლია თქვათ, რომ სოციალურ სივრცეს თავისი საუნდტრეკი გააჩნია ჩვენს მიერ შექმნილი, რომელიც ძალიან, ხო, ძალიან სამაყვა ნამდვილად ჩვენთვის ეს პროექტი. კი ბატონო. ბლუდოთი ქვი ასე ამბობთ. 2 აგვისტოს ქართული ჰიპ-ჰოპის საღამოც გვექნება, 17 აგვისტოს მოდი All Day I Dream ის თქვა, ამას შენ გითხობ. ხო, ჯანგლი არ გამოგხსნა, რამდენი გვაქვს? ჯანგზე ერთ ძალიან კარგი ინფორმაციას გაგიზიარებთ ამის შემდეგ. All Day I Dream ის ფესტივალი, ანუ ტარდება 17 აგვისტოს, უკვე მეორე და მესამე, ხო, გავითვალისწინებთ, რომ ლიბურიჯი მისი შემქმნელი თავიდან მოიწვიეთ მარტო ფესტივალის გარეშე და იმდენად მოეწონა ჩვენი სივრცე და იმდენად აღფრთოვანებული იყო მსმენელით, რომ მეორე წელს უკვე ძალიან გაგვიადვილდა მისი ფესტივალის საქართველოში ჩამოტანა და აუცილებლად უნდა აღინიშნოს ამ ფესტივალზე ორი სიტყვით ის, რომ ეს არ არის მარტო, ვთქვათ, ფესტივალი, ეს არის ერთგვარი, ვთქვათ, ადამიანი, ესე იგი ერთი ინტერესის მქონე ადამიანების მიერ შექმნილი, ასე ვთქვათ, ერთგვარი კომუნა, საერთაშორისო კომუნა და ამ ფესტივალს დაყვება ეს ადამიანები და ამ ფესტივალზე როცა მოდიან, რაღაცნაირად არ არსებობს რანაირი დრესკოდი, მაგრამ თითქოს ყველა საქეს უხილავი, ასე ვთქვათ, შეთანხმება ერთმანეთთან და რაღაც მსგავსი ტანსაცმელებით მოდიან, ერთნაირად ერთობიან, რაღაც ერთნაირი ინტერესები აქვთ და ამ ხრიფანია, სხვანაირი სიფერადია და ერთგვარი სიახლეა ეს საქართველოსთვის, მაგრამ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენთან ტარდება უკვე მეორედ და ძალიან ბევრი უკვე ასე ვთქვათ ადგილობრივებიც ძალიან დაინტერესებული ამ მომზადებულები მოდიან გარდა იმ უცხოელებისა, რომელიც დაყვება ამ ფესტივალს და ფიქრობ ერთ-ერთი საამაყო პროექტი არის ეს ფესტივალი, რომელიც თქვა დღის საათებში იწყება და ნუ გვიან ღამემდე გრძელდება, მაგრამ თქვა არადილამდე ეს რაღაც ესეც ფესტივალის ერთ-ერთი კონცეფცია არის და მუსიკალურად მართლა განსხვავებული ჟღერადობა არის და მოდი არტისტები თქვა ვინ მიიღებენ მონაწილეობას. დაახლოებით რამდენი ხანი გვაქვს კიდე ცოტნახევარი? მაშინ ასევე უნდა ითქვას, რომ უკვე 18-ში იქნება ჯანგის კონცერტი ექსტერნა სეზონში ფრონტ სტეიჯზე და ასევე სოციალურ სივრცეში ჯანგლის აფტერშოუ პარტი იქნება, რომელშიც თვითონ ჯანგლის სოლისტები მიიღებენ მონაწილეობას და ესეც პირველი შემთხვევაა, როცა უშუალოდ არტ მთავარი ჰედლაინერები გადმოინაცვლებენ სოციალურ სივრცეში და კი და იქვე იქნება უკვე 18-ში ჯანგლის აფტერპარტი. და მოდი ვთქვათ, რომ ეს ის ვიკენდია, რომელიც არავინ არ უნდა გამოტოვოს და საკმარისი მიზეზია და მე კიდევ ერთი შაბათი და კვირა რჩება, რომელიც უკვე ქართული შაბათი კვირა, ლეგენდარული ქართული ხმები და ერისიონი, რომელიც ბლექსერნის დარბაზში ჩატარდება 24 აგვისტოს. აქაც ვისარგებლებ მომენტით და ვიტყვით, რომ ჩვენი მთავარი მესიჯი თუ არის საქართველოს მთავარ როლში და ვცდილობთ, რომ საერთაშორისო გასართობ ინდუსტრიაში ყურადღება მივიპყროთ, გაცნობიერებული გვაქვს ისიც, რომ მნიშვნელოვანია გავაცნოთ ჩვენი კულტურა და ერთგვარი ხელშეწყობა, მხარდაჭერა გამოხატოთ შესაბამისად. ესეც ამ დიდი სათქმელის ნაწილია, რომ 24 აგვისტოს ერისიონს უმასპინძლებს ბლექსი არენის დარბაზი. და რაც თავია მის 140 წლიან მუსიკალურ ისტორიას რაღაცნაირად კიდე ერთხელ გამოიმეორებენ და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ეს ყველაფერი, ვანახოთ არა მარტო ქართველებს, არამედ უცხოელებს, რომლებიც იქნებიან უკვე იმ პერიოდში საქართველოსში დაესწრებიან ამ კონცერტს, იმიტომ რომ მართლაც უნიკალური შესაძლებლობა ექნებათ რაღაცნაირად ის ქართული დაინახონ, რაცაც ერისიონი სეკვისტა სიმღერით, რასაც ყובה საქართველოს ისტორიას. ეს შეკვეთილი ძალიან დიდი მიზიდულობის ზალა იქნება აგვისტოში, როგორც ვთქვი, ყველა მხრივ. დიდი მადლობა. წარმატებები და ველოდებით კიდევ სიახლეს. ველოდებით ხელს.